სანამ კეტო დიეტაზე გადავიდოდი ხოლმე, რაღაცნაირად ჩვევასავით მქონდა, რომ დილას ოფისში რომ მივიდოდი, რაღაცა უნდა მეჭამა აუცილებლად რა. და ნუ მერე დღის განმავლობაშიც შეიძლებოდა კიდევ რაღაცა მეჭამა, რაღაცა განსაკუთრებით თუ გვიანამდე გავჩერდებოდი ოფისში. რაც კეტო დიეტაზე გადავედი, ნელ-ნელა ეს ჩვევა და ეს რუტინა, ასე ვთქვათ, თითქმის ბოლომდე გაქრა. ბოლო პერიოდია ძალიან იშვიათად ხვდება ოფისში საკვები და თუ ხვდება ისიც კეტო მეგობრული და ჯანსაღი, ასე ვთქვათ. მაგრამ ის შეგრძნება, რომ აი დილას ოფისში მივედი და რაღაცა უნდა შევჭამო, სრულიად გაქრა. და ჩაანაცვლა რაღაცა სხვა აქტივობამ, ძირითადად მუშაობასთან დაკავშირებულმა, რამაც ამიმაღლა პროდუქტიულობა ძალიან.